Kartuli osnebis mkhardamchereba gadatsemul sachukvarshi mosasmeni aparatura aghmoachnes. Karen Barsegiani kartvel somekhta uplebata datsvis assotsiatsiis tamzhdomari da kartuli osnebis aktivisti Agushin Sastumro zvelmetekhshi somekhta diasporisa da politikuri partiebis tsarmomadgenelta shekhvedra gaimarta. Shekhvedris dasrulebis shemdeg Barsegiantan Sastumros damlagebeli kali mivida da qvavilebit Kotani gadasa. Kotanshi damontazhebuli ori kamera da mosasmeni aparati kartuli osnebis aktivistma mas shemdeg aghmoachina, rats Sastumros territoria datova. Sastumros direktori aცხადებს რომ მას და მის თანამშრომლებს არანაირი შეხება არ ჰქონია Tim Kotan-თან და ის საკონფერენციო დარბაზში დილით მისულმა სამმა მამაკაცმა დატოვა. Sastumros სამეთვალყურეო კამერამ სამივე მათგანის სახე დააფიქსირა. И она не имеет постоянного источника питания. Она от батареи работает 7 часов. Она. Смотри, мисс Абара. Მოვიდა კონფერენციის წარმომადგენლები, რა ორგანიზაცია იყო და რა კონფერენცია იყო. ვერ მეტყვი, ჟურნალისტები იყვნენ, იწერდნენ. უკვე როცა წავიდა მათმა ერთ-ერთმა თანამშრომლებმა, ჩამოიტანა რაღაცა ქოთანი, რომელიც როგორც აღმოჩნდა შემდეგ ჩვენ თანამშრომელს უთხარს, რომ დაგჩა თუ ანუ რეალურად უცხო სხეული იყო, რომელიც ჩვენგან დამოუკიდებლად იდოს ერთხელ თაროზე. ვითხრა ერთ-ერთმა თანამშრომელმა თუ დამლაგებელმა, არ ვიცი, რომ რაღაც ყვავილებია დარჩენილი ზემოთ საკონფერენციო დარბაზში. მე ვთხოვე ჩემს ერთ-ერთ წარმომადგენს, რომ ჩამოეტანა ეს ყვავილები და ალბათ მოგვაკითხავდა პატრონი და მივცემდი. როცა ჩამოიტანა ყვავილები, რაღაცა ეჭვი ქონდა ამ ყვავილებთან დაკავშირებით და გახსნა და ამ მომენტში დავინახეთ, რომ იყო ესე იგი ჩამწერი აპარატურა ჩადგმული, ეჭვი შემეპარა, რომ ვიღაცა საინტერესებდა ჩემი პოზიცია.